კვადრატებს დიდებული. რა იყო აპოლონ, რას მოთქვა? ეს რაკაცი დავგავდა. ეს რა მომხდარა ეს? დედა. შენი ნათესავი იყო? ნათესავი არა? მოყვი იყო შემდა. სულის მოთქვა. წარმოგიდგენია? ბედნიერი კაცი ყოფილა. ბედნიერი მაშინ ვიქნებოდი? ცოცხალი ყოფილიყო ეს კაცი. ბედნიერი ხარ ასე დიდებულ კაცს რომ იცნობ. ჩვენ ვერ ვიპოვით მეორე ასეთ ქალაქის თავს. ვერასდროს. შეხო ვსწავლობ კარგად. ოჩედი მადლობა. რაგაცი დავგარგეთ. რაგაცი. ორამსარე სიტუაცია. ორამსარე სიტუაცია. გიტანაგზნობთ. კი, მაგრამ პანთეონში რატომ არ ასაფლავებთ? ალბათ თვითონ არ მოინდომა. ზორია, ვარლამს ძალიან უყვარდა უბრალო ხალხი. მან რასისა ვიზიაროთ განსახარებას. დიდი მადლობა ბატონო ჯერი. მადლობთ. არ მომტარა. ჰაერშია მაგის სული. ჩვენ სუნთქავთ ყველა ცაში. წავაში. გასწორდი. დიდი მადლობა ჩემო ბატონო, უღრმესი მადლობა. გაუმარჯოს ერთ სახე ცერესოს ტაში ბატონებო, ტაში. ხალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო თანამოქალაქენო. კიდევ რამოდენიმე წუთი და განშორების ზარი ჩამოჰკრავს. მშობლიურ მიწას მივაბარებთ დიდ მამული შვილს, მაღალი სულის, ნათელი გონების და კეთილი გულის ადამიანს,
ყველა ჩვენთან განისათვის უსაყვარლეს კაცს, ღრმად პატივცემულს ვარლამ არავიძეს. ალბათ ბევრი თქვენთაგანი მიაქცევდა ყურადღებას ბატონი ვარლამის მეგობართა გვირგვინს და მის არშიაზე წარწერას. 1000 სოცხალსა ზოგჯერა 10 ჯერ ჯობს ერთი მკვდარია. ბატონ ვარლამს ბევრი ღირსებები გააჩნდა. მაგრამ ერთი არ შემიძლია არ გავიხსენო. ბატონ ვარლამს ჰქონდა საოცარი უნარი მტერი მოყვარეთ ექცია, ხოლო მოყვარე მტრად. დიახ, ეს რჩეულთა ხვედრია. დგას კიბის თავზე სევდიანი ცრუსახჩობელა, უცდის პოეტებს მოთმინებით როგორც გადია, ყორანი მოსჩანს საიქიოს მახარობელად, თავის მკვლელები ყირამალა სწრაფლ გადადიან. იძინე მშვიდად ხალხის ეთილდღეობისათვის და მაშვრალო პატივცემულო ვარლამ. დაე მსუბუქი იყოს შენთვის მშობლიური მიწა. იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღლაროს. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. არ ეკადრებოდე იმ შენ ქალბატონს მობრძანება? სულელობ რაღაცას. მაგისათაც ყველაფერი კარგად ჩატარდა. მე და შენ. აბე, კარგი. ჩემი კარგი ბიჭი, მაინც ჩემი ობოლი, ჩემი კარგი, აბელი ახლა ობოლი, კი. ობოლი, ობოლი, აბელი, მოიცა, ჩემი კი. ბიჭი. დაანებე მაიმუნობას და აი, რა მოგიგებია? ვინ შემოიტანა ეს სურათი აქ?
Ale. Op. რა მოგადარია ეს ოხერი ეს. მოიცა. მე ვნახავ. საპატიმრებელია. გასაგებია. ვინ ნახა პირველად და რა ვითარებაში? გულიკო. გამარჯობათ ქალბატონო გულიკო. გამარჯობა. როდის ნახეთ რა ვითარებაში? დილით გამომეღვიძე და ხეზე მიყუდებული დავინახე საცოტა. გვამი უნდა დავაპატიმროთ. როგორ თუ დააპატიმროთ? კვლევაციებისათვის ეს აუცილებელი. ნუ ხედავთ ქალბატონო. ერთ საათში ბატონ მარლამს უკან მოგართმევთ. თუ კი ასე არ ამეტყვის. ხოლო ხელთათმანებით. გინებით. რა დაგდა? მარლამის დააპატიმრეს.
იყავი? აკე ვიყავი მერე? არ მემიღო რა საკვირველია, დაგვასწრეს უკვე. დიდად პატივცემულო ბატონო აბელ. მაგათ ჭკუაზე უნდა იაროთ ახლა თქვენ? აბა რა უქნა ბატონო იკითხება ახლა ამას. სულელი რაღაცა. რა უნდა ქნა ჩემო ბატონო და? დაადგი საფლავს რკინის გალია. ჩამოკიდე ძირის ბოქლო. ჩაკეტე ასია გასაღები. გასაღები შეიდე ჯიბეში. და ჰე! ამოთხარა მე, ჰო? მომწონთ. კარგია. ლომი წევს გალიაში, ლომი, აბა? გამედოს ვინ უნდა მიეგაროს? არავას არ ღესებია ძმო, ასეთი პირამიდა, მეტი რა ვქნათ. შეხედეთ, ვარლამი გასა! კიდე ვარლამი! ვარლამი! თქვენი ჯგუფი იმ საფლავთან ჩასაფრდება. უჩემოდ არაფერი გაბედოთ უпроსი აქ მე ვარ. რა? სრაბად. თქვენ კი აქეთ გადმოდით. პაპიროსის მოწევა და ხმამაღალი ლაპარაკი აკრძალულია. 100 ყური გამოიბით და 100 თვალი გამოისხით. დარტყმა 4 მხრიდან არის მოსალოდნელი. ბა. ყველანი ადგილებზე. სრაბად. აბეო. დიდი ბადი უსაბადო მოიბოილდა. თვითონ ესწრება ოპერაციას. აბა ვაშკაც სურათ მეიტანა ჩემი სადგევარი გულთან აბა. გაჩახჩახული პანჯრები ახლა ხედავ სასწაულოს ვიდაბე. კი ხედავ ჩემი ნათესავი ცხოვრობს იქ. ფაგიშტა. როგორ? აბელ არა ვიცე, ბატონი იპოლიტე შენ. მთელი ღამის გათევას აპირებ და აქ ჩემთან სახლში არა მოყავდო. კარგი. ფორმალია გაშლილი ჩვენთვის წავიყავთ ბატონი იპოლიტე. მეგობრები და ვეწვიოთ. შუაღამამდე აქ არავინ არ მოვასრულეთია მაინც. როგორ საფლავი მევატო არა მორიგეები დავტოვო. თუ ბოროტ მომხედი გამოჩნდა შეგვარყოფინებენ აღწევენ. რა სიტყვი? არა თანახმა. ხო, კარგი, მაშინ მეწავედი. ფილიპე, მოდი. მელიტონ, აქ ვარ უბრალოდ. აქ ვარ. ჩვენ ახლა აგერ გადავალთ, იმ სახლს ხედავ. დიახ. ბიჭო, თეთრი და დიდი გაჩახჩახებული ნატურა რომაა დაგიდებული. დიახ. იქ მივალთ ახლა. და რამე თუ შეამჩნიოთ, იქ შეგვატყობინეთ. არის უფროსო. შენ როდის დაანებეს მასთან? გუშინ. მაშინ აცხონოს ღმერთმა ჩემი ძმაკაცი ფილიპე. ბიჭო, მოკვდები. ცხოვრება არ ღირს, თუ არ იცინე, დალიე და სახლში წადი, გამოიცინე. ლუკრეციუს. ბოდიში, ბოდიში. აქ არ შეიძლება. რა პოეტი, ხო? რა პოეტი?
მოკლავ შენი! მოკლავ! ბრალდებულო ბარათელო, თქვენ წინასწარი ძიებისას დაადასტურეთ, რომ სამჯერ ამოთხარეთ მკვდარი საფლავიდან და ჭირის უფალს ღობეზე მიუყუდეთ. აღიარებთ თუ არა ამ ფაქტს სასამართლოს წინაშე და ცნობთ თუ არა თავს დამნაშავედ? ფაქტს ვაღიარებ, თავს დამნაშავედ არ ვცნობ. ძიებისას თქვენ თავი დამნაშავედ სცანით. ეგ სიცრუეა. ძიებისას მე თავი დამნაშავედ არ მიცნია. აი ეს თქვენი ნიჩაბია? დიახ, ამ ნიჩბით ამოვთხარე მკვდარი. მაგრამ სად არის ის ტყვია, რომელიც მე მკლავიდან ამომიღეთ? ესე იგი მიცვალებული საფლავიდან ამოიღეთ. ამოვიღე. აი ეს არის დანაშაული. თვითონ ფაქტია დანაშაულებრივი. დიახ, მე ამოვიღე მიცვალებული საფლავიდან, მაგრამ თავს დამნაშავედ არ ვცნობ. დაბრძანდით. მე გთხოვთ დაბრძანდეთ და დაიცვათ სასამართლოს წესი და რიგი. სასამართლო უკვე შედგა. განაჩენიც გამოტანილია. დაბრძანდით. ვიდრე სული მიდგას. პარლამ არავიძეს მიწაში არ გავაჩერებ. განაჩენი საბოლოოა და გასაჩივრებას არ ექვემდებარება. ვინაიდან განგებამ გამოგვიტანა ორივეს, მეც და მასაც. სამჯერ კი არა. 300 ჯერ ამოვთხრი. დაბრძანდით. ოფიცერულ მოსამართლე. ბრალდებული აღელვებულია. ეს ბუნებრივიცა. ხობთ მომცეთ სიტყვა. სიტყვა ეძლევა ბრალდებულის დამცველს. ოფიცერულ მოსამართლე. ოფიცერულ საზოგადოება. ჩვენ დღეს უმაღალითო შემთხვევასთან აგვაქვს საქმე. მიცვალებული სამჯერ ამოიღეს საფლავიდან. სამჯერ. ბრალდებულს რომ გაძარცვის მიზანი არ ქონია ეს აშკარაა, მიცვალებულის ძვირფასი ნივთებისათვის რასთან ჩაატანეს, ხელი არ უხლია. მაშინ რაშია საქმე? რა მიზნითაა ჩადენილი დანაშაული? წინასწარი გამოძიებისას მე 5 ჯერ შევხვდი ბრალდებულს, მაგრამ ამაოდ იგი ზდუმს მხოლოდ აქ, სასამართლო პროცესზე ვიწევს ამ საქმის გაცნობას, განხილვას და განაჩენის გამოტანაც. აი ამიტომ
მე ვთხოვ სასამართლოს გულდასმით მოусმინოს ბრალდებულს. სიტყვა ეძლევა ბრალდებულს. ყველა თქვენთაგანს აინტერესებს მიზეზი. რატომ არ ვასვენებ მკვდარ საფლავში? მე თუ დღეს რამეს ვინატრებდი, მხოლოდ იმას, რომ არ მესწორებია ანგარიში მკვდართან. შურისძიება ჩემი ბედნიერება არ არის. ეს ჩემი უბედურება. მაგრამ მას მე ვერსად გავეკეცი. მას ვინ არის ვარლამ არავიძე, არა? მე 8 წლის ვიყავი, როცა ვარლამ არავიძე ჩვენი ქალაქის თავად აირჩია.
უკანასკნელად აღიმაღლა ხმა და პათეტიური სიტყვებით ამცნო ქვეყნიერებას თანამედროვე მეცნიერის ტრაგედიის შესახებ. აი როგორი ანდერძი დაგვიტოვა მან. თანამედროვე მეცნიერის ბედი ტრაგიკულია. შთაგონება მასში ნათელ აზრებსა და შინაგან დამოუკიდებლობას ბადებს, მან კი თავისი ზეადამიანური ძალისხმევით საკუთარი პიროვნების სოციალური დამონების და მოსპობის იარაღი გამოსჭედა. საქმე იქამდეც მივიდა, რომ პოლიტიკურმა მმართველობამ მას რკინის აღვერი ამოსდა. თუ წარსულს ჩაბარდა ის დრო, როცა მეცნიერის აზროვნების თავისუფლება და მისი კვლევა-ძიების დამოუკიდებლობა ანათებდა და ამდიდრებდა ადამიანთა ცხოვრებას. თუ მეცნიერული ჭეშმარიტების ბრმაძიებაში დაჰკარგა მან თავისი ღირსება და დაივიწყა ადამიანური ვალი კაცობრიობის წინაშე. ჩვენ სამყაროს ემუქრება კრიზისი, რომლის ძალა თითქოს არ ესმის სწორედ იმათ, ვინც უნდა გადაწყვიტოს საყოველთაო სიკეთისა და ბოროტების უდიდესი ამოცანება. ატომის შეუბოჭალმა ძალამ ყველაფერი გარდაქმნა ჩვენი აზროვნების გარდა და ამის გამო მივექანებით ჯერ არ ნახული კატასტროფისაკენ. ჩვენი დროის ყველაზე გადაუდებელი ამოცანაა ავიცილოთ ეს საშიშროება. კაცობრიობას მხოლოდ ახლებური აზროვნება გადაარჩენს. გადამწყვეტ წუთს მოვიკრებ უკანასკნელ ძალას და მთელი ხმით მოგიწოდებთ ამისაკენ. გადაცემა მსოფლიოს უდიდესი მოაზროვნენი ალბერტ აინშტაინი დამთავრებულია. მოისმინეთ მსუბუქი მუსიკის კონცერტი. There was little Jack Horner and Bo Peep too, the old woman who lived in the shoe. As everyone knows, the question arose, who made little boy blue? ვიბრაციამ დააზიანა არა მარტო ფრესკები და ფრონტონები. ტაძრის სამხრეთ კედელს ბზარი გაუჩინა. თუ ეკლესიაში ცდები არ შეწყდა, ჩვენს ეროვნულ საუნჯეს დანგრევა არ ასწდება. სხვათაშორის ეს ეკლესია ხიმინჯებზე დგას. ჩვენი თხოვნა დაუყოვნებლივ შეწყდეს შემდგომი ლაბორატორიული ცდები. ეკლესიაში როგორმე დაჩქარდეს სამეცნიერო კვლევითი დაწესებულებისათვის შესაფერისი შენობის აგება. ესე იგი თქვენ პროგრესის და მეცნიერების წინააღმდეგი ბრძანდებით. ჩვენ მხოლოდ იმ მეცნიერების წინააღმდეგი ვართ, რომელიც ტაძარს დაგვინგრევს. ბატონო ვარლა, მხოლოდ და მხოლოდ თქვენ, როგორც ქალაქის თავს, შეგიძლიათ გადაარჩინოთ ტაძარი. იმედია ჩვენს თხოვნას უყურადღებოდ არ დატოვებთ. დოქსოპულო, რა განკარგულებაა ტაძრის თაობაზე? საქმე ეხება ძველ ნახევრად დანგრეულ ეკლესიას. ვინ მოგახსენათ მათ რომ დანგრეულიაო? თითქმის დანგრეულია. თითქმისო. ხედავთ, თითქმისო. შენობა თითქმის ინგრევა. გაჩნდა ანტისანიტარია. საჯირკოებში ჩაიბუდეს ქვეწარმავლებმა. დიახ, აღარავინ ეკარება თქვენს ეკლესიას. წავიდა ის რომ ხალხს რომ სიბნელეში ამყოფებდნენ და ჩაშიჩინებდნენ ადამიანი ღმერთმა შექმნაო და ასე შემდეგ. განზრახ უმალავდით. მაიმუნისაგან რო ვართ წარმოშობილი. ყველა ამ მიზეზის გამო გადაწყდა ძველი შენობის დანგრევა და მის ადგილას იგივე მასალი. მოიცა დოქსოპულო. მოიცა. ბატონო დოქსოპულო. ღვთისმშობლის ტაძარი ერთ-ერთი უბრწყინვალესი ძეგლია ადრეული ქრისტიანობის. თუ თქვენ არ გესმით, რომ თითოეული ტაძრის დანგრევა ჩვენი სიღრმისეული ფესვების ამოკაფვას ნიშნავს, იმ ფესვებისა, რომლებიც გვასაზრდოებენ და სასიცოცხლო ძალებს გვაძლევენ. მას დასვით ჰომეროსი, რუსთაველი, დანტე, ნუღარ აღერდება ბახი, ბეთჰოვენი, ვერდი, დავანგრიოთ პეტრეს ტაძარი, ნოტრ-დამი, სვეტი ცხოველი. ეს ხომ ერის თვითმკვლელობაა. ბატონო ვარლა, ჩვენი ეკლესიის ერთ-ერთი რეგალია სამსჯვარი. უსმანი, რომლითაც ჯვართაცვეს მაცხოვარი. ის სამსჯვარი სწორედ ამ ტაძარში ინახებოდა. სამსჯვარი უგზო-უკლოდ დაიკარგა. ეხლა ტაძარი გვანგრევა. კი, მაგრამ ჩვენი დოქსოპულო. მომაწოდე განკარგულება ლაბორატორიის შესახებ. აი ბატონებო, ჩემი განკარგულება.
მაღალი ძაბვის დანადგარებისათვის ახალი შენობის აგება პრინციპში მიზანშეწონილად მიმაჩნია. მაგრამ თანხის უქონლობის გამო ჯერჯერობით თავი უნდა შევეკავოთ. ასე რომ ბატონო მოსე ჩვენს გვაწუხებს ეს საკითხი, თუმცა ეტყობა უნდა ვიჩქაროთ, თქვენ მე ამაში სავსებით დამარწმუნეთ. დოქსობულო. შენ დედა ყავს. ყავს? რა ხნისა? მოხუცია. მე დედა რომ აბად გაგიხდეს, არ მოულე? ასე ზეგლიც. მეექვსე საუკუნის ზეგლი ჩვენი არის დიდება, ჩვენი არის ისტორია. ავადმყოფი დედის მოვლა პატრონობაზე ხელის აღება ვერაფერი დედაშვილობაა, დოქსობულო. კარგად აიხსოვეს. მოკლედ ჩვენ მადლობის მეტი რა გვეთქმის ამ პატიოსანი ადამიანებისათვის, რომ არ დაიზარეს და სიმართლის სათქმელად მობრძანდნენ. მე კი პატიოსან სიტყვას გაძლევთ, რომ ყველაფერს ვიღონებ ამ საქმის მოსაგვარებლად. ახლა რაც შეეხება ბატონო მოსე ცდებს, რამდენადაც მე ვიცი, ცდები ტარდება მინიმალური, შეზღუდული სიმძლავრით. ასევე ჩატარდება ახალი შენობის აგებამდე. დანადგარები მთელი სიმძლავრით რომ აამუშაონ, არა მარტო ტაძარს, მთელ ჩვენ ქალაქს აიტანს საშში. გაბრძანეთ? თქვენ თვალწინ ვანადგურებთ მე ამ დოკუმენტს. შენ თავისუფალი ხარ? სხვა საქმე ხომ არაფერი გაქვთ? არაფერი. მაშინ ახლა შეიძლება გამოვირკვიოთ ზოგიერთი ბიოგრაფიული წვრილმანი. ქალბატონი მარიამისა და ბატონი მოსეს ცისფერსისხლიანი თავადიშვილების ბიოგრაფია ჩემთვის შეიძლება ითქვას სრულიად გასაგებია. რაც შეეხება პატივცემულ სანდროს, აქ ერთი საკითხი მოქვს გასარკვევი. ბატონო სანდრო, თუ გსმენიათ რაიმე ასეთ პიროვნებაზე, ტარასი ტარასკონელზე. როგორ არ მსმენია? ტარასი ტარასკონელი გახლდათ ჩემი დიდპაპის მამა. გამოდის რომ ჩვენ ერთი წინაპარი ვყოლია. მეც ტარასი ტარასკონელის შთამომავალი ვარ. რას ბრძანებთ? დიახ ბატონო. საიდან? ამაზე ცალკე. ახლა ერთი ეს მიბრძანეთ. თუ ალღო და თვალი არ მღალატობს, მე მგონი თქვენ მოედანზე ცხოვრობთ, ორსართულიან სახლში. ბატარა გოგონა, აივნიდან საპნის ბუშტებს რომ უშვებდა ჩემი მერადარჩევის ცერემონიალზე. თუ არ ვწდები ისაა თქვენი ბინა. დიახ. ყველაფერს ხედავ, ყველაფერს ვამჩნევ. ასე რომ მიფრთხილდით. ისე ხუმრობა გვერდით გადავდოთ და არცებითად ესაა ცხოვრება. ზოგი საპნის ბუშტებს უშვებს, ზოგი ხალხის მტრებს დაძდევს. თქვენ მხატვრების შემოქმედებითად იწვით. მათხოვრები მათხოვრობენ, მკვლელები კლავენ, ბოზები ბოზობენ. Это разве нормально? А это разве нормально? ასე იყო, მაგრამ ასე აღარ იქნება. ჩვენ ქალაქს 60-ით გადავაქცევთ. თქვენის დახმარებით, ჩემო ბატონებო. თქვენის დახმარებით. მიღება დამთავრებულია. შეიძლება მართლა არაფერი იცის. ხომ გაიგონე რა ცხოვრის საათის წინ ჩამოვედიო. რა უნდა რა? რას ერჩევდა ამ საწყალ მოხუცებს? რომელი პონტოსის შპიონები ეგენი არიან? გამაგებინე!
ვის რას უშავებდნენ? რა თქმა უნდა, ეს ამბავი ტაძართანაა დაკავშირებული. კარგისან დაწყნარ. საკუთარი განკარგულების დაფხრეტა ვერ გვაპატია. დღესვე უნდა მივიდე მასთან. ან დაუყოვნებლივ გაანთავისუფლოს მოხუცები. ან და მეც დღესვე დამაპატიმროს. კარგი, სანდრო. დაწყნართი გენაცოლი, აბა შენ რა შუაში ხარ? როგორ თუ რა შუაში ვარ? მოხუცები მე მივიყვანი არავითესთან. გამოდის რომ მე ჩავყარი ის საწყალი ხალხი. ტაძარი რა შუაშია, სანდრო. აბა რა არის შუაში? არ ვიცი. სანდრო, შენ დაწყნართი. სიტყვას გაძლე მაგ საქმეს მე მივხედავ. გაერკვევა ეს საქმეში და ყველაფერს მომახსენებს. რა არის გასარკვევი? რა არის გასარკვევი? ასე არ შეიძლება, სანდრო. რას ერჩიან მარავიძეს? აქ არ ვიყავიო. საქმის კურსი არ ვარო. შენ დაწყნართი ნუ მოგოხრობ. წადის სახლში და მაგ საქმეს მე მივხედავ. დიახ. ო არლამ. ო. არლამ. ასეთ საკითხებში მეტი სიფრთხილე გმართებს. არა, რა თქმა უნდა. მადლობთ. სასწრაფო. სამარცხვინო კაცი ხარ, სანდრო. აი სამარცხვინო კაცი ხარ. გაერკვა ეს კაცი საქმეში და გაანთავისუფლა მოხუცები. რა სიტყვი ახლა? Bravo Zamier, Zamier! Bravo Zamier, Zamier! La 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 Zamier! Hop! დედა მე არ ვიცი რამდენად გავს მხატვარი სანდრო ბარათელი სანდრო ბოტიჩელს. ქალბატონი ნინო კი ნამდვილად მაგონებს ბოტიჩელის ღვთაებრივ მადონებს. ხომარ შეგეშინდათ ქალბატონო ნინო. ხელზე კოცნა მოკვდავთა წესია. ღვთაებასა და ხატებს ემთხვევიან ხოლმე. რაც აქ ჩამოვედი ქალბატონო ნინო, სულ თქვენზე მელაპარაკებიან. ხატვარ სანდრო ბარათელზე და მის ულამაზეს მეუღლეზე. ძალიან მინდოდა თქვენი გაცნობა, სურათების დათვალიერება და აი ბატონი მიხეილისა და ქალბატონი ელენეს მოუწლელობა. ძილს ნუ გწამებთ, ბატონო ვარლამ. ეს თქვენ ვერ მოიცალეთ. ძალიან დაკავებული ბრძანდებით ამ ბოლო დროს. ჩემო სანდრო, მე კიდევ ერთხელ მინდა ბოდიში მოგიხადო ჩემი ზედმეტად ბეჯითი ხელქვეითების გამო. კიდევ კარგი თქვენ დროზე ამოქმედით, თორემ ის პატიოსანი მოხუცებისა და მოყოფდნენ თავს ღმერთმა უწყის. რამდენი დღე იყვნენ პატიმრობაში? ერთი დღე ღამე. დაფრთხნენ საბრალოები? არც ისე. ეგრიადულად გასატეხი ხალხი არ არის. მაინც ძველი გვარდია რა, ბატონი მოსე, ქალბატონი მარიამი ხო? ეს კი ამ ოჯახის მთავარი წევრი ქეთი ბარათელი. ქალბატონი ქეთი. ქალბატონი ქეთი გთხოვთ? მადლობთ. ქეთი მოგიდეა ბელსხელი და გაიყვანა შენს ოთახში. პატრიცემულ ქაიხოს რო დოქსოპულოს ბატონი სანდრო კარგახანია უკვე იცნობს. რაც შეეხება გენო რიქტაფელოს, ეს სიტყვა ალბათ რაღაცას გახსენებთ. ბავშვობაში რიქტაფელა ყველაც გითამაშია და იცით რაც არის ეს? ჯოხია უბრალოდ დაკრავ მეტი არაფერი. სამაგიეროდ ორივენი დიდებული მომღერლები არიან.
ესეც ნიკია, ნიკი. ქალბატონო ნინო, უკაცრავად. თქვენ ალბათ შეგვამჩნიეთ, ცოტა გადაკრულში ვართ. სიმღერაც დავსხეთ, ბევრს ვლაპარაკობთ. ცოტა წამიბურწიკეთ კიდეც. მაგრამ დიდხანს თავს აღარ შეგაცხენთ, ჩემო ბატონო. სანდრო თქვენი ნებისმიერი სურათი დაამშვენებდა მსოფლიოს მუზეუმებს. უკაცრავად ქალბატონო ნინო. ჩვენ სწორედ ასეთი მხატვრობა გვჭირდება ახლა. სერიოზული, ფიქრიანი, სიღრმისეული. ჩემო სანდრო, რატომ არ შეიძლება რომ ჩვენს თანამედროვე გმირებს აი ასეთი ზეშთაგონებული და ამაღლებული სახეები ჰქონდეთ? და არა ისეთი შაბლონურ ტრაფარეთული, ყველა ერთმანეთს რომ გავს. რატომ არ შეიძლება რომ ჩვენს მშრომელ ქალიშვილს ჰქონდეს მადონას სახე? მშრომელ ადამიანზე ლამაზი ვინ შეიძლება იყოს ამ ქვეყნად? არ არის. თუმცა იცოდეთ რომ მოწინააღმდეგეებიც ბევრი გეყოლებათ, არა ქალბატონო ელენე? დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გეტყვიან, რა შეგვჭირდება ჩვენ ასეთი ხელოვნება? ეს კამერული, ბუდუარული მხატვრობა. ასეთი ხელოვნება ხომ ფაქტიურად სინამდვილიდან გაქცევა? მე კი მათ უპასუხებდი, რომ ზოგჯერ სინამდვილიდან გაქცევა უფრო დიდ სინამდვილეში წასვლას ნიშნავს. ხალხს დიდი სინამდვილე სჭირდება. თუმცა იცით როგორ შეიძლება ყველაფერი ეს გამოიყენოს ჩვენმა მტრებმა? როგორც მოწოდება ანარქიისაკენ. სრული ანარქიისაკენ. დიახ, დიახ. ეს ვინა? ჩემო სანდრო, ოჩახ. აგერ ქალბატონი ნინოც. მართლაც რომ შესანიშნავი ნამუშევარია, ოჩახ. ნეტა მაგათ twinში ჩამახედა ახლა რა ხდება იქ. ჩემო სანდრო, მაგათ რა უჭირთ წერა კითხვა მაინც იციან. შენ ვერ წარმოიდგენ რა უმეცარ და ბნელ ხალხთან გვაქვს საქმე მე და ბატონ მიხეილს ჩვენი თანამდებობის გამო. არა ქალბატონო ელენე? დიახ, ნამდვილად. ახლა სწორედ თქვენი სანამ მხატვრები და არა უსულგულო ხელოსნები უნდა იყვნენ ჩვენს გვერდით. ჩვენ დიდი მისია გვაკისრია ერის წინაშე. ჩვენ უნდა აღუზარდოთ ხალხი. უნდა ავამაღლოთ მისი კულტურული დონე. უნდა გავანათლოთ იგი. ბატონო ვარლამ, განა მე ჩემი მხატვრობით, ან თქვენის მეცადინეობით. გავანათლებთ ხალხს, რომელმაც ვეფხისტყაოსანი იცოდა საპირად. ერი შეიძლება გაანათლოს მისმა სულიერმა მოძღვარმა, ზნეობრივმა გმირმა. Скромность украшает человека. ისე ჩემო სანდრო მართლა რომელი სულიერი მოძღვარი ვარ მე, მაგრამ გვაცალეთ ბატონო. გვაცალეთ და გმირს დრო აჩენს, დრო. სულ მალე შეიძლება დადგეს ჟამი გამოცდისა თქვენთვისაც და ჩემთვისაც. ქრისტე რატომ აწამეს? რა დააშავა? არაფერი არ დააშავა. სიმართლისათვის აწამეს. ნუ გეშინია. ქრისტე ღმერთი კი არ მომკვდარა. ის გაწოცხლდა და ზეცაში ჩიტივი დაფრინდა. ახლაც იქ არის.
იქ მარტო კეთილი ადამიანები არიან. ბოროტებს იქ არ მიესვლებათ. რატო? ბოროტი მძიმეა. მძიმე რატომ არის? არიცი? ბოროტი ცოდვით არის დამძიმებული. კეთილი კი სულია. სული მსუბუქია. ჩიტივი დაფრინდება, ფრენა არ უჭირს. შენ საიდან იცი? დედამ მითხრა. იცი, ამ ჯვარს სასწაული ძალა აქვს. თუ რამეს თხოვ, ან შეეხვეწები, ღამე, ძილის წინ, ან ახალ მთვარეზე, ყველაფერს შეგისრულებს. ყველაფერს შეგისრულებს? ყველაფერს. სულ ყველაფერს შეგისრულებს? სულ ყველაფერს შეგისრულებს. დედაჩემს გააცოცხლებს. დედა არა გყავს. შენ დედას უყვარ ხარ. დედა შენი ცოცხალია. ციცაში ანგელოზებთან. სულ შენ გიყურებს და შენზე ფიქრობს. ნინო, ერთი წუთით. ეხლავე. Di quella pira l'orrendo fuoco, tutte le fibre marciavan un po', empi spegnetterà occhio fra fuoco, col sangue il vostro spegnerò, e la già figlio prima d'ammarti non può frenarmi il tuo martir. Padre infelice vorrà salvarti, a te quel meno vorrà morir, a te quel men vorrà morir, a te quel men Bravo, batono Varlam. ჩვენი წასვლის. ბავშვს ახლა უნდა ეცინოს. აბელ. აბელ. ვაიმე. შენ აქ დაიცადე, მე მამაშენ შევეხვეწები, რომ ცოტა ხანს კიდევ დაგტოვოს. ბიძია ვარლამ, შეიძლება აბელი კიდევ ერთი წუთით დარჩეს. ერთი წუთით შეიძლება. მადლობთ. ბატონო ვარლამ. მხოლოდ ერთი წუთით. ბატონო. კიდევ ერთხელ გვიმღერეთ. გთხოვთ. ბატონო ვარლამ. ძალიან გთხოვთ. გთხოვთ. გვიმღერეთ. უარს ნუ გვეტყვით ბატონო ვარლამ. სიამოვნებით. სიამოვნებით. ყველაფრით დაღრილ სანატრელად სიკვდილი დამრჩა. რადგან მათხოვრად გადაიქცა ახლა ღირსება, რადგან არამ შეიფერა ძვირფასი ფარჩა, რადგან სიცრუე ერთგულების გახდა თვისება, რადგან უღირსებს უსამართლოდ დაადგეს დაფნა, რადგან მრუშობით შელახულა უმანკოება, რადგან დიდებას სამარცხვინოდ უთხრიან საფლავს, რადგან ძლიერი დაიმონა კოჭლმა დროება, რადგან უწმიდეს ხელოვნებას ასობენ ლახვარს, რადგან უვიცი და
რეგვენი ბრძენობს ადვილად. რადგან სიმართლე სისულელედ ითვლება ახლა. რადგან სიკეთე ბოროტების ტყვეთ ჩავარდნილა. უილიამ შექსპირი, 66 სონეტი. Режим есть режим. Абел! Але! Хоп! მე კიდე მოვა. ჰოპ. დედა გააჭენა. ჰოპ! ულალა. კომედიანტი. არა მე მაგას ვერ უკნევ, ვერა. მაპატიეთ, ქალბატონო ნინო, ისევ მე ვარ. ჩემს სულელ ბიჭს ჯვარი წამოუღია, ქეთი მაჩუქა დედას გამიცოცხლებს. კიდევ კარგი დროზე დავინახე. გაუფრთხილდით. ეს ძვირფასი ნივთია. ქალბატონო ნინო, მეც თქვენს ურიცხვ თაყვანის მცემელთა სიაში ჩამწერეთ. გთხოვთ. Madre felice, porua salvarti, o te quel meno, porua mori, o te quel meno,
გამოგივიდა. ცუდი სიზმარი ვნახე, სანდრო. მოვკიდოთ ხელი ქეთის. დავიდეთ. გადავიკარგოთ სადმე. მიყრუებულ სოფელში. მიყრუებულ სოფელში კი არა, თუ დაშიდათ მისიდან ამოგვიღებ. აიქ დამესისმრა, სანდრო. მერ თუ შენ სახელს ვენაცვალე. დინო, შენ ახლა იმ კურთხელს გავხარ თავქუდ მოგლეჭილი რომ გარბოდა. სადგარ ვიხარო კითხეს. მკლებს იჭერენო. ვერ შერაშუაში ხარ. რომ დაგიჭერენ მე რომ მტკიცე რომ მგელი არა ხარ. შემშიშარავ შენ. სანდრო. ისინი არიან, სანდრო. ნამდვილად ისინი არიან, სანდრო. გამშვიდობა. თქვენ ბრძანდებით ბარათელი. გახლავთ. ჩვენთან უნდა წამობრძანდეთ ცოტა ხნით. გთხოვთ. კი ბატონო. გამარჯობთ ბატონო მიხეილ. რის საფუძველზე დაიჭირეს გუშინ სანდრო ბარათელი? რა არის ეს? დაიგეთხეთ ბატონო მიხეილ. ამ ბოლო დროს ზოგიერთი ვაი მხატვრის ნაჯღაბნი ინდივიდუალიზმის ნიშნებს ადარებს. ეს ხო ჩათამნება მხატვარი ხულიგანი? კავშირი აქვს ანარქისტ პოეტებთან. გუშინ წინ საღამოს 5 საათზე მოვიდა მხატვართა პარნასში და იმუქრებოდა. ვინც ღვთისმშობლის ტაძარს ხელს ახლებს, იმ ხელს ძირში მოვაჭრი პაპაჩემის ხანჯრით. ასაკვირია მაინც ვიმფარველობს ამ ჯوانარზოფაი მხატვარს და ვინ უწყობს პერსონალურ გამოფენებს. ანარქისტი ბარათელის ხელოვნებას სამარცხვინო ლაქაა ჩვენი ქვეყნის კულტურისათვის და საფრთხეს წარმოადგენს ჩვენი ნათელის საზრდოებისათვის. რომლისთერია ბარათელი? თქვენ არ მიხედავთ ამ საქმეს, სიმართლეს გარკვევასა და ჯერ არს მხატვართა ჯგუფი. ეს წერილი გახდა ბარათელის დაჭერის მიზეზი.
შენ გეკითხები. ეს არის გახდა მეთქი ბარათელის დაჭერის მიზეზი. ეს აბდაობდა ეს ვინზურე. აი ამის დამწერია. ხალხის მტერი. ბადერიას ხალხი. დაგიჟება შეიძლება პირდაპირ. ბარათელი ჩემი მეგობარია. უფრო მეტიც. მე აბზარდე იგი და ვამაყობამით. ხლა. ჩემი მეგობარი და ჩემი აღზრდილი. მტერია? ჩემთვის გასაგებია, მაგრამ ეს საკმარისი მოტივია ამ წერილის ავტორებისათვის. არ არის საკმარისი მოტივი. იქნება სნიჩია საკმარისი მხატვრისათვის. ისინი ალბათ მის პოზიციას გულისხმობენ. რა პოზიციაზე მელაპარაკები? ნიჩი სიკეთეა. სიკეთე უკვე პოზიციაა. ბატონო მიხეილ, მე მესმის თქვენი. სანდრო ბარათელი თქვენი აღზრდილი და მეგობარი. სხვათა შორის თქვენ იცით, რომ ის ჩემი ნათესავია. არა. არ ვიცოდი. დათან ახლო ნათესავი. დაწერეთ ბატონო მიხეილ პროტესტი. დაწერეთ. ის დაპატიმრებულია, გასამართლებული კი არა. მე კი ჩემის მხრივ ხალხის ნება შევასრულე. ამ წერილის უკან ხალხი დგას მასა. მასებიდან წამოსული ყოველი სიტყვა წმინდათა წმიდაა ჩემთვის. დაწერეთ ბატონო მიხეილ პროტესტი. დაწერეთ. დავწერო? დაწერეთ, მე საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. მოიცა. რას ნიშნავს საწინააღმდეგო არაფერი მაქვს? რა უნდა გქონდეს სიმართლის საწინააღმდეგო? სიმართლის? ხო. არაფერი. ხო და დავწერე. დაწერეთ ბატონო მიხეილ, ოღონდ ეს წერილი არ გამოგრჩეთ მხედველობიდან. რა შუაში ეს წერილი? რა შუაშია ეს სპონსორეს ეს პროვოკაცია. ბატონო მიხეილ, თქვენ რომ პროვოკაციას ეძახით, ეს ხალხი 1000 ადგილასაა რეგისტრირებული. არ მაინტერესებს სად არის არ რეგისტრირებული. შეიძლება ბატონო მიხეილ. მე ვალდებული ვარ ამ საკითხში უმრავლესობის მხარე და ვიჭირო უმრავლესობაც ყველს და იმიტომ. რა შუაშია უმრავლესობა? რა შუაშია უმრავლესობა? ერთი გონიერი ადამიანი 1000 იდიოტს გადაწყონის. მე უგრძნობ როგორ მიყურებთ ბატონო მიხეილ. დაიცავით ბატონო ბარათელი, ერთი კაცის დაცვა რა გახდა ბოლოს და ბოლოს, მაგრამ იცოდეთ რომ იმ ხალხის თვალში თქვენ მტერს იცავთ. დიახ. ის თქვენი მეგობარი და ჩემი ნათესავი დღეიდან მტერია ჩვენ. იგი მტერია, ჩვენ კი ზვარაკები. ვინ არის მტერი? ვინ არის მტერი? ბავშვიანისათვის ნება დართულია. ბავშვიანებისათვის ურიგოა. ბავშვიანებისათვის ურიგოა. ბავშვიანებისათვის ნება დართულია. ბაკაშვილი მიხეილი. საბუთი. აი. მიღებულია. ქორელი, ელიზბარ. გადაგზავნილია მიმოწერის უფლების გარეშე. სად გადააგზავნეთ? სად? სად გადააგზავნეთ? ფარემ თქვით რომ მოკვდა და გადავდეს ეს ტანჯვა. რისთვის? რატო? თქვით რომ მოკვდა. შვილი. მიღებულია. ბარათელი. გადაგზავნილია მიმოწერის უფლების გარეშე. ნინო არ შეიძლება. რატო? ბატონი მიხეილი გაიჭირეს ეს წუთია წაიყვანეს. წადით, რაიმე უბედურებაში არ გაეხვიოთ, წადით.
მიშველეთ ბატონო ვარლა. მიშველეთ ბატონო ვარლა. სანდრო იღუპება. მიშველეთ ბატონო ვარლა. გებედრებით ბატონო ვარლა. მიშველეთ ბატონო ვარლა. დეიდა ნინო. სადგურზე მორები მოსულა და ზეთ პატიმრების გვარი და მისამართი აწერია. იქნებ ძია სანდროს სახელი წეწეროსო. დედამ გამომაგზავნა. კეთი, ადექი. ჩქარა. დავიდეთ. ვიპოვე, დედა!
სავარძელში დაბრძანდით. ხომ არ მოსწევთ? გმადლობთ. არ ვეწევი. დამიჯერეთ. დროული და გულწრფელი აღიარება შეამსუბუქებს თქვენ საშიშელს. საიდუმლო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, თვით მთავარ მმართველმა მიხეილ კორიშელმა დაასახელა თქვენი გვარი როგორც საიდუმლო ორგანიზაციის ერთ-ერთი აქტიური წევრის. იმისათვის რომ ყალბი ჩვენება დამტყუოთ, უზნეობაა ჩირქი მოსხოთ პატიოსან ხალხს. ზნეობრივია ყველაფერი ის, რაც სასარგებლოა მართლმსაჯულებისათვის. რა სარგებლობა მოაქვს მართლმსაჯულებისათვის ამდენ სიცრუეს, ამდენი უდანაშაულო ადამიანის დასჯას? ჩვენ გვაქვს სუსტი ცნობები იმის შესახებ, რომ ყოველი მათგანი ქვეყნის მტერია. ჩემსავით. როგორ თქვენ ჩემი არ გჯერათ? როგორ უნდა დაგიჭიროთ? ან რაიმე ვიწამო თქვენი? როდესაც პირადად მე არაფრისთვის, სრულიად არაფრისთვის დამაპატიმრეთ. ახლა კი ნებისმიერ ხერხს მიმართავთ, რათა ხელი მოვაწერო ყალბჩვენებას. ყალბჩვენებას. მიხეილ კორიშელი რომ დაგაყენოთ პირზე. აი მე რა სიტყვით. ვერავინ დამაჯერებს, რომ მიხეილ კორიშელი ქვეყნის მტერია. როდესაც აპატიმრებენ ხალხის ისეთ ერთგულ შულებს, როგორიცაა მიხეილ კორიშელი, მაშინ მთელი ქვეყანა უნდა დაიჭირო. შემოიყვანეთ მიხეილ კორიშელი. იყავით თუ არა თქვენ პონტოსის ჯაშუში? ვიყავი. რა ჯაშუშური დავალება ქონდათ მოცემული? გვირავი უნდა გამეყვანა ბომბეიდან ლონდონამდე. ვინ გეხმარებოდათ ამ საქმის შესრულებაში? შეთქმულთა მთელი შემადგენლობა. კონკრეტულად? რამდენი კაცი? 2700. გვარები რა თქმა უნდა არ გახსოვთ. ამ შეთქმულთა ასე არსებობს. მე მგონი თქვენ არ გაგიჭირდებათ ისი მონახვა. კიდევ რა მავნებლურ საქმიანობას ეწეოდით? მოსახლეობის განადგურების მიზნით დავთესეთ მოწამლული სიმინდი. იყო თუ არა სანდრო ბარათელი ამ ორგანიზაციის წევრი? იყო. თქვენ ისაუბრეთ. ეხლა მე წავალ. ჭირ საქმეებს მივხედავ და დავბრუნდები. მომისმინე სანდრო. მე ბევრი ვიფიქრე. მთელი ღამეები ვფიქრობდი. ჩვენ უნდა დავასახელოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ეროვნული პარტიიდან. მთელ ქვეყანას ხომ ვერ დაიჭერენ. მაგრამ როდესაც
ეს სია 100,000-ს მიაღწევს. ზევი დაფიქრდებიან. საგანგებო ეროვნულ კრებას მოიწვევენ და გამოაშკარავენ ყველა იმ ბოროტ მოქმედს, ვინც მთავრობა შეცდომაში შეიყვანა. ესმის სანდრო. ეს ტაქტიკა. ეხნაგური მსაგრული ტაქტიკა. მოვაწეროთ ხელი ყველაფერს. ეს საქმე უნდა მივიდეს აბსურდამდე, სრულუაზრობამდე. 100,000 სულადური ჩვენება. გვირაბი პომპეიდან ლონდონამდე. ყოველივე ეს აღაშფოთებს მთავრობას. და იგი ხალხის წოდება თავის რკინის ხელით. ბოროტ მოქმედს აღარ აკურებს მას. ეს ყველაფერი მე ცისრუის სიფრსნე მიგარნახა. Just this, Sandro. ერთ მოყვარეს აღემატება რაოდენობით ეს ყოველთვის ასე იყო 100 დღესაც. ძნელია თვალთმაქცი და მელაკუდა მტრის გამოცნობა, მაგრამ ეს აუცილებელია. ბატონებო! სამშობლო! საფრთხეშია! და ერთ მუსტად საკრული ჩვენი ხალხი იქცაც იმ ჩინურ კეთლად, რომლის გადალახვანდრისათვის შეუძლებელი იქნება. რადგან ჩინური კედელი მახსენე, ერთი ჩინური სიბრძნეც მინდა მოგახსენო. კონფუცი ამბობდა, ძნელია დაიჭირო კატა ბნელ ოთახში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იგი იქ არ იმყოფება. რასაკვირველია, ძალზე ძნელია მოცანა დგას ჩვენს წინაშე, მაგრამ ჩვენთვის დაუძლებელი არაფერია. დავიჭერთ კატას ბნელ ოთახში. მაშინაც კი, როდესაც იგი იქ არ იქნება. ნინო. რა კარგია რომ მოხვედი. ახალი ხომ არაფერია. ახლა გავიქებ. 3:17 თუ შეიძლება. ნიკა მე ვარ. ნინოა ჩემთან. რამე ხომ არ გაგიგია ჩვენებზე. მერე? გასაგებია ყველაფერი. კარგი. კარგი. ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა. სანდროს და მიხეილის დაჭერა უდაო შეცდომა, სხვა არაფერი. მოთმინება გმართებს ორივეს. მეც და შენც. აი ნახავ, ნიკა ყველაფერს გაარკვევს და ორივეს გამოუშვებენ. ნინო, გამაგრდი. გახსოვდეს, რომ ქეთი გყავს, მის წინაშე ხარ ვალდებული. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა. არ შეიძლება სიმართლე არ გაირკვეს და სანდრო არ გამოუშვან. აბა რა?
ნინო, მე კეთიზე ვფიქრობ. კეთი პატიოსანი მოქალაქე, კარგი ქალი უნდა დადგეს. შენმა უბედურებამ არ უნდა დაუხშოს ბავშვ ჰორიზონტი, არ უნდა აუბრიოს გზა. ნუ დაგავიწყდება, რომ ჩვენ საქვეყნო საქმეს ვაკეთებთ. ჩვენ სიამაყით მოგვიგონებენ შვილთა შვილები. ვერახან ასეთი გრანდიოზული მასშტაბები გვაქვს აღებული, ბუნებრივია ჩემო კარგო შეცდომებიც ბევრი გვექნება. შეიძლება უდანაშაულონიც ემსხვერპლო ამ საქმეს. მე უკვე მესმის ჩვენი საყვარელი ბეთჰოვენის სიხარულის ზოდა, რომელიც სულ რაღაც 10 წლის შემდეგ მთელ მსოფლიოში დასჭიქს. Heute schöne Küsterfunkentochter aus Elysium, wir betretet Feuertunken, himmlische dein Heiligtum. Deine Zauber binden wieder, was die Mode streng geteilt. Alle Menschen werden Brüder, wo dein sanfter Flügel weilt. Stațaria. წაიყვანეს ელენე. ვერ ხედავთ? ჩემ ხელა ლუქიადებს კარებს.
აუცილებლად. კარგად გცემდება. ვინ მოიყვანა? დარბაისლები. თქვენი დავალება შესრულებულია. ვინ დარბაისლები? თქვენ რომ დამავალეთ ბატონო ვარლა. რა დაგავალე, შენ ხომ არ გაგიჟდი? ბატონო ვარლამ თქვენ არ მითხარით დარბაისლები მომიძებნეო. ვინც კი დარბაისელი იყო მთელ ქალაქში ყველა მოგიყვანეთ. სად არიან? აი, მანქანაში. ახლა გავუშვი ხალხის სახლში. მე მეგონა მადლობას მეტყოდით, მთელი მანქანა მტრები მოგიყვანეთ და თქვენ წახალესების ნაცვლად რიქტაფელომა ერთი ჯაშუში აღმოაჩინა და 5 ოთახიანი ბინა და სიგელი მიეცით. ასეა ზოგის ფამბაც ჭყრიალებს. შეასრულე რასაც გიბრძანებ. თორემ მაგათ ნაცვლად შენ ამოყოფ თავს ციხეში. ახლავე გავუშვი ხალხის სახლში. ვარლამ ბატონო, ნუ თუ ამდენ შრომას წყალში ჩამეყრით. ერთი თვე მეძებარი ძაღლივით ენა გადმოვარდნილი დავждებდი მანგოხრებს, ძლივს მოვაკუჩე. ჩავყაროთ სარდაფში რა გენაღლებათ, დღეს თუ არა ხვალ ეგებ გამოგადგეთ რამეში. მაგ ხალს ბოდიშს მოუხდი და ახლავე გავუშვებ. შენ კი დაბრუნდები, დაჯდები აი აქ ამ მაგიდასთან და დამიწერგი. ამ მაგიდასთან? და დამიწერ განცხადება სამსახურიდან წასვლის შესახებ. მე რომ წერა კითხვა არ ვიცი. აკრი აქედან! არ გავუშვი ერთად. დოქსოპულო, შენ შემოდი ჩემთან. რას ნიშნავს ყოველივე ეს? დოქსოპულჩი. მიბრძანდით. ჯანდაბა შენი თავი და იმათიც. ჩავსვათ ყველა. გმადლობთ ბატონო ვარლა. მადლობთ. გეშინიათ. კარგად ამიგდეთ ყური. ამაღამ მოვლენ და დაგაპატიმრებენ. აი ფული და მატარებლის ბილეთები. იჩქარეთ. იქნებ გაასწროთ.
დედა, ვინ იყო ეს ქალი? გედია ბაჭკარა. და წავიდეთ. სად უნდა წავიდეთ? სოფელში. სოფელში? ხო, სოფელში. ჩქარა. მალე ჩამოვალთ. მალე. აქ ამ მშვიდობა. თქვენ ბრძანდებით ნინო ბარათელი. დიახ. ნინო ბარათელს სამუდამოდ მოსწყდა თავისი წარსული. მე ვამთავრებ ჩემს სათქმელს. ჩემი და ყველა უდანაშაულო დასჯილ ადამიანთა სახელით მოვითხოვ, რომ არავიძე თვითონ მისიანებმა საკუთარი ხელით ამოიღონ საფლავიდან. მე პროტესტს ვაცხადებ. ყველაფერი რაც აქ მოისმინეთ, ტყუილია. ცილის წამება. ცილის წამება არა? დამიმტკიცეთ, რომ ცილის წამებელი ვარ. არ დამარხო? მკვდარი არ დამარხო? არ უნდა დამარხოთ, არა? ყორნებს უნდა მიუგდოთ საჩიჩქნად. სანამ არავიძე მიწაში ეს ფაქტიურად პატიება. თვალის დახუჭვა იმაზე, რაც მან ჩაიდინა. მე კიდევ ერთხელ ვაცხადებ საჯაროდ. თუ თქვენ არა მოთხრით, მე ამოვთხრი. მე მას მიწაში არ გავიჭერ. გიში ეკალი, გიში ბატონო ვერ ხედავ. კახმა ხარ შენ. ატკუნა მაგას სასამართლო. გიში ვერ ხედავ. დაბზანდი თქვენ ჩაბაბაზაღლო შენ. ახლა ვედასტოვეთ დარბაზი. ასკუია რამდო ბატონო. დამსტარხა ეს საზოგადოება აქ და უსვეთ აპატაგებულ გადაგას. ჩვენს გიცხოვრი ამ ქვეყანაზე, ჩვენს გავიკეთებია რაც ხარ. ხარით კერა დახურული ეს ქვეყანა. შეკითხვა ხომ არაფერი გაქვთ ბრალდებულთან. ამით ნება მომეცით დღევანდელი სხდომა დავამთავრო. ველში ვარ, არაფერი ჩა. აგე სხივი აგე. რაუნაჩემკა. რას მერჩი. დავაბნელოთ ბაბო. დავაბნელოთ თორემ სულ დავიცლები სისხლისგან. სისხლისგან რა დაგცლის ბაბო? დააკვირდით. სისხლი წვედა. ზე რომ ამოდის ვიცლები სისხლისგან. ჩქარა ბაბო, ჩქარა. დავაბნელოთ თორემ სულ დავიცლები სისხლისგან. ხოლე გაჩერდი გესმის? გაჩერდი ახლავე დაწნავდი. რაგიდა ჩემკა? რაგიდა ჩემკა? რა სმერტი
რას გადამეჭდა? რას ვიწურები სულკი რას ვიწურები? ოხ დაკაპანებ. ახლა დაკაპანებ. ბაბუ მოკვდა! დედა! დედა! ბაბუ მოკვდა! დედა! არა, ადროს ეგარი. ალბათ მოგულიკო. დიახ. მაბატიეთ, უნდა დაგტოვოთ. რატო? ნამედაინ სუდი მომყოლია და სასაფლაოზე მივდივარ, ამოვთხარო უნდა. შენი ცოდი ყველაფერი ეს. რა ეს? რასაც ბაბუა ჩადიოდა. ბაბუა ცუდს არაფერს ჩადიოდა. დრო იყო მაშინ ასეთ. ძნელია ახლა აქ ამის ახსნა. რა შუაშია დრო? შუაში. სხვა დრო იყო და სხვა ისტორიული ვითარება. სამშობლოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდებოდა. გარსკენ მტრულად განწყობილი ადამიანები გვერდყნენ და გვებრძოდნენ. რაც გვიბრძანებ ამ დროს მტრებისთვის თავზე ხელი გადაესვათ? განაბარათალი მტერი იყო? იყო. არ ვიცი მე, შეიძლება მხატვარი კარგი იყო, მაგრამ ბევრი რამ არ ესმოდა. მე არ მითქვამს, რომ შეცდომები არ გქონდა მეთქი. მაგრამ რა არის ერთი ან ორი ადამიანის სიცოცხლე, როცა საქმე მილიონების ბედნიერებას ეხება. ჩვენ დიდი მიზნები გვამოძრავებთ და ამას დაუკვირდეთ და უფრო ფართო და მასშტაბურად შევხედოთ მოვლენებს. თქვენ ადამიანთა ბედს არითმეტიკული მასშტაბებით უდგებოდით. თავარი პროპორციაა რა? ირონიით ლაპარაკს თავი დაანებე. დრო აიცოდე ჭკუის სკოლოფო, რომ თანამდებობის პირს არა აქვს უფლება კერძო და პირადი მოსაზრებებით იხმძღვანელოს. ის ყოველთვის საზოგადო ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს. კაცი ჯერ ადამიანად იბადება და მერე ხდება თანამდებობის პირი. ცაში დაფრინავ შენ, ცაში და სინამდვილე სულ სხვა. ბაბუა აკეთებდა იმას, რასაც მისგან საერთო საქმე მოითხოვდა. გარდა ამისა, ყველა ის სიტყვა და საქმე, რომელსაც ვარლამს მიაწერდნენ, ყოველთვის მას კი არ ეკუთვნოდა. ბაბუასათვის რომ ეთქვათ, ეს ქვეყანა გადაბუგეო. გადაბუგავდა?
ცირას გეტყვი მე შენ. ბაბუა შენს რომ მივარდი იმას თავისი ნები და ხელით კაცი არ მოუკლავს. შენ კი 17 წლის ხარ და ადამიანს ესროლე. რას ნეობაზე მელაპარაკები? მე არ ვიცოდი. რა არ იცოდი? ის ვინ იყო? რა მნიშვნელობა აქვს მაგას ადამიანს ხომ ესროლე? კი ვესროლე. ვესროლე და ეს ჩვენს დანაშაულს უფრო ამძიმებს. ვინ ჩვენ დანაშაულს? აი ბაბუა, შემსა და შენ დანაშაულს. მე რა შემდებ ბრავს? იმაში რომ ვარლამ სამართლებ. შენც მისნაირი ხარ და იმაში, როგორ შემიძლია მის მერე მე შენ იმჯეროდეს. შენ არანაკლებ მკვლელი ხარ, ვიდრე მე უფრო უარესიც, იმიტომ რომ ის ქალი არ გეცოდებ. ვინ უნდა მეწოდებოდეს? შენ ხომ არ გაგიჯდი? სათხარ მიაღწევ მის მაგივრად რომ პატიებად ხოვა. შენ იდიოტი ცხოფილ ხარ ყველაფერთან ერთად. ყოველ დღე მამას საფლავიდან მithრის და ამ კახპას კიდე პატიებად ხოვა? მივახჩო ბაბარას უზამ და შენ ძად მიგაყოლებ თუ ჭკუიტარ იქნები. მიცვალებულს კი არავის წავაბილწვინებ. ზულხარ. ზულხარ! უცოდველი არავინაა ბაბო. ადამიანი ცოდვიშვილია, ცოდვის. ამ ასაკში ყმაწვილის ფსიქიკა ძალზე ნაზია. ზედიზედ თუ არ ყოფით ემოციებს და ემატა უძილო ღამეები, ცხოვრების წესის არევა. დიდსაც გაუჭირდება ყოველ დღე საფლავიდან ამოღებული მიცვალებულის დანახვა. საჭიროა სიმშვიდე, ეცადეთ მის გვერდით ყოველთვის ვიღაც იყოს. ამ წამალს დღეში სამჯერ მისცემთ. თორნიკე მაგარი ბიჭია, ნუ გეშინიათ. ასეთი მდგომარეობა წამიდან დღეღამემდე გრძელდება. ასე რომ ხვალდილით ალბათ შემოვა კონტაქტში. მე კიდევ შემოგივლით. სასამართლო კიდე ადგენს რაღაცას, მაგრამ მე რა ვქნამ, ბე? ასე ყოველდღე ვასაფლავო, მამა ჩემი. ჯერ მიუსაჯონის ერთი წელი და მერე ვნახო. კარგი რა თუც מחარ. ჯარიმას გადაიხდის და იმ ერთ წელსაც არ მიურჩია. როგორ? ჯარიმას გადაიხდის და იმ წამსვე გამოუშვებენ? ეს რა კანონებია ღმერთო? ამაზე მეტი დანაშაული რა გინდა? ყოველდღე მიცვალებულს ღობეზე გვიყუდებენ, დამნაშავეს კი ციხეში მაინც არ სვამენ. აბელ. კიდევ ერთხელ რომ ნახო ამოთხრილი ვარლამი გავგიჟდები. ნამდვილად გავგიჟდები. აბელ, თუ ძმა ხარ, რასაც გეტყვი და მიჯერე. ისეთ ბიჭებს მიუგზავნი. კაც კი არა ციხეს აიღებ. ერთ-ორ ტყბილ სიტყვას ეტყვიან და მორჩი. ეგ არ უშველის. არ უშველის და მაგისი აჯობებს. შენ ოღონ თქვი და სააღდგომო ბატკანივით დავაკლა ვარლამის საფლავს. კარგი რა. აბელ, ამდენი ყოყმანიც არ შეიძლება. ყველაფერს თავისი საზღვარი აქვს. თქვენ არ გესმით რომ მე შვილს ვკარგავ, შვილს. ჯერ ბაბუა მისი სიკვდილი არ მოუნელებია, ლამისა ჭკუიდან შეიშალოს ბავშვი. ახლა კიდე ახალი მკვლელობა? თორნიკე სამოეფარა. ჩემი შვილი არ არის ლაჩარი. პირველი გავარდა თოფით ხელში და ტყვია ესროლა იმ კახპას. აბელ, მე მესმის შენ. ბიჭს უფრთხილდები. მაგრამ ხომ მკითხავს. ბაბუას წარამარა რომ გვითხრიან. შენ გულხელდაკრეფილი რატომ ზიხარ? რაიმე რომ შეგეშალოს თელი ცხოვრება არ გაპატიებს. კიდევ ერთხელ რომ ცადოთ მოლაპარაკება. გამორიცხულია. უნდა გენახა როგორ გაგიჟდა ფულის ხსენებაზე.
აი სანაძლეოს დავდებ თუ ეგ ჭკუაზე იყოს. ერთი მითხარე ფსიქიურად შემოწმებულია თუ არა? კი? ჯამრთელია? ისე სამედიცინო შემოწმება ერთია და მეორეა ფაქტი. შეიძლება მისი საქციელი ნორმალურად ჩაითვალოს. ხომ ყოველმხრივ იძლია შური. უბედურ ვარლამს საჯარო თავს ლაფი დაასხა. შენ ისე მოგჭრა თავი გარეთ აღარ გამოგესვლება. მეტი რაღა უნდა რომ გაიძახის, მაინც ამოვთხრიო. ხომ მიაღწია მიზას? არა ძმაო, არ არის ეგ ქალი ჭკუაზე. აშკარად გიჟია. კი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ახლა მაგას? ექსპერტმა ხომ ჩაწერა რომ ჯამრთელია? მოიცა. როგორ თუ რა მნიშვნელობა აქვს? თუ პატიმარის სული დავადმყოფია? არავით არის სასამართლო პროცესი არ შედგება, ა? გადააგზავნია სამავთყოფოში სამკურნალოდ. სამუდამოდ. მოიცა ეს როგორ ხდება? სულ უბრალოდ. აბელის დამცველი, ბატონი ჯუი, პროცესზე წამოჭრის საკითხს ექსპერტიზის დანიშვნის თაობაზე. ვინ არის სამავთყოფოში მთავარი ექსპერტი? დორე. დორე? აბელ, გესმის დოროთე? კი, მაგრამ თავიდან რატო არ მოგვივიდა ეგ აზრი, ა? რა ვიცოდი, ასე თუ გართულდებოდა ყველაფერი. პატივცემულო მოსამართლე, პატივცემულო სასამართლოს წევრებო, პატივცემულო პროკურორო, პატივცემულო საზოგადოება. მოითმინეთ, ჯერ ჩვენ მუშაობას არ შევთხოვნივართ. სწორედ ამიტომ გთხოვთ ყურადღებას. არ შეიძლება სასამართლოს გაგრძელება. ბრალდებული ავად არის. სამედიცინო დასკვნა არის საქმეში. სამედიცინო დასკვნა არის საქმეში. ნომერი 76. სამედიცინო დასკვნაში კითხულობთ. ბრალდებული სულით ავადმყოფი არ არის. იგი წარმოადგენს ფსიქოპათიურ პიროვნებას მიდრეკილს აფექტური რეაქციებისადმი. მე ვსვამ კითხვას. ხომ შეიძლება ასეთ პიროვნებას განუვითარდეს ზეღირებულოვანი იდეა? რა თქმა უნდა შეიძლება. უფრო მეტიც, მე გულდასმით ვაკვირდებოდი პროცესზე ბრალდებულის მოქმედებას და უნდა გამოგიტყდეთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მისმა ალბედობამ წრემლებიც კი მომგვარა. მაგრამ რაც შეეხება ბრალდებულის დაშინებულ მტკიცებას, 100 წელიც რომ მომისაჯონ, საფლავს მაინც ამოვთხრიო. ამ მტკიცების კატეგორიულობის ხარისხი უკვე სცილდება ზეღირებულოვანი იდეის საზღვრებს და ბოდვას უახლოვდება. ბოდვა კი, როგორც მოგეხსენებათ, ფსიქიურად დაავადების ნიშანია. ფსიქიურად დაავადებული ადამიანის გასამართლება კი კანონით აკრძალულია. აქ საჭიროა ჩვენმა ავტორიტეტულმა ექსპერტებმა თქვან თავიანთი საბოლოო სიტყვა. მე დაბეჭდებით ვთხოვ სასამართლოს გადააგზავნოს ბრალდებული ცენტრალურ საავადმყოფოში გამოსაკვლევად. პატივცემულო მოსამართლე, დიდად გამოგვირა ჩემი კოლეგის მსჯელობის სითამამემ და გაბედულებამ. ხომ შეიძლება ბრალდებულს განუვითარდეს ზეღირებულოვანი იდეაო, სვამ სრულიად მოულოდნელ კითხვას ბატონ არავიძის პატივცემული დამცველი. რა თქმა უნდა შეიძლება პასუხობ თავად და შემდეგ გზადაგზად ხსავს ფსიქიურად დაავადებული, ბოდვით შეპყრობილი ადამიანის პორტრეტს. ადამიანის, რომელსაც დასკვნაში გარკვევით უწერია, ბრალდებული სულით ავადმყოფი არ არის. არა! მომიდეო შემოკოლეგა, მაგრამ მსჯელობაში დაშვებული ასეთი სითამამე და გაბედულება, ეგრეთ წოდებული სილოგისტიკური ვარჯიშები, როდესაც საქმე ეხება მრავალტანჯული ადამიანის ბედს, კრეხელობად მიმაჩნია. ღრმა და ხანგრძლივმა სულიერმა ტანჯვამ ცხოვრების არანორმალურმა პირობებმა ბუნებრივია სერიოზულად შეურყია ჯანმრთელობა და როგორც ფსიქიატრები იტყვიან, დაუმახინჯა ხასიათი განსასჯელს. ეს უდავო ფაქტია, მაგრამ შურის მაძიებლის საქციელი წლების მანძილზე მიღებული გადაწყვეტილების ხორჩეცხმა კი არ იყო, არამედ იგი გახლდათ აფექტური რეაქციის შედეგი, არა ფსიქოზური, არამედ პროტესტის რეაქცია. პატივცემულო მოსამართლე, პატივცემულო მსაჯულებო, მე შეღავაც არ თხოვულობ. მე ვშუამდგომლობ თქვენ წინაშე, რათა დადასტურებულად ცნოთ, რომ განსასჯელის დანაშაული
რა იყო შვილოჩემ? ახსარებაზე მოვედი თქვენთან, მოძღვარი. ცოდვილი ვარ, გაურებული. ადამიანი მას შემდეგ არის გაურებული აგრძელული ნაყოფი, რომ იგემა და ბოროტისა და გეთილის ცოდნა შეეძინა. გაურება თავისთავად არ არის დიდი ცოდვა. არამედ სხვა გაურებაზე მოგეხსენებთ. შეგნება მაქვს გაურებული, შეგნება. ათეიზმს ვქადაგებ, ამავე დროს ჯვარსაც ვატარებ. იქნება ამიტომ აირია ჩემი ცხოვრება. სწორედ კლუბში ათეიზმის გადაგების შემდეგაა მიზანშეწონილი ეკლესიაში სიარული და ცოდვების მონანიები. არა, თქვენ ვერ გამიგეთ. მე ის მაწუხებს მოძღვარო, რომ მორალური პრინციპები თანდათან გამიქრა. ჩემთვის აღარ არსებობს განსხვავება სიკეთესა და ბოროტებას შორის. რწმენა დავკარგე, რწმენა. ზად ვარ ყველას ყველაფერი მიუტევო და ყოველგვარი სიბილწე გავამართლო. ზად ვარ ადამიანს მიუტევო დასმენა, ვერაგობა, სიცრუე, აშკარად ყველი და სხვა ამგვარი სუმდაბლური მოქმედება. მას ქრისტე ყოფილს ვარ შვილეთემო და რა გაქვს დამდურავი. ხომ არცრო. არა. სრულ სიმართლეს მოგახსენებთ. ეგრე გონია? ვისატუებს ეგ ლახაჭე. მე ხომ ვიცი, ვინმე რომ გადაგეღობოს, ისე გადათელავ და გადაგეგა, უკან არ მოიხედა. და თუ ვინმე მსრილო გაგაცნა, მეორე ლოყას კი არ მიუჩვენ. ვისაც გლიჯა ყბას ჩამოუღე. შენნაირები, სადაა გაორების უნარი, ორივე ფეხებზე არ კიდია სიკეთეს და ბოროტებაც. გაორება კი არ გაწუხებს. შენ ახლა შიშმა შეგჯამა, შიშმა. რა შიშმა? საკუთარი თავის შიშმა. მთელი ცხოვრება სახელმწიფონელი, თითით საჩვენებელი ოჯახით ამაყობდი და უცებ ერთი ხელის მოსმით ყველაფერს კარგად. არა, კი, მამა საფლავიდან ამოგიგდეს. ძალაუფლება ხელიდან გეცლება, ერთადერთი შვილი აგიჯანყდა. ყველაფერი ის, რისგანაც შედგებოდა საამაყო სახელი, აბელ არავითარ ხელიდან გისკუდება და რჩევი მარტოკა უსუსური და უმწეო. არა, არა, კი, შიშმა შეგზარა, მარტოობის შიშმა. ვინაიდან ურწმუნო კაცი მარტობაში, მხოლოდ და მხოლოდ სიკვდილზე ფიქრობს. მაშინია რაღაც სიცარიელია ირგვლივ. მთელი ცხოვრება გაურბევარ ამ სიცარიელეს. სულ თვალთმაქცობ ცრუ. ოჯახით საქმეც, მხოლოდ თავის მოტყუებაა, რომ მარტო არ დარჩა. რომ არ იფიქრო. რაზე? რაღაც ყველაზე მთავარზე. ვინ ახარ შენ? ისთვის ცხოვრობ. რა აზრი აქვს შენს არსებობას? ვინ ახარ შენ? ისთვის ცხოვრობ. Mostul var sait მივახარებით. რადგან ვეზე, მაქსი სულელებს წევიდანებენ. ეხლა ვიცი, ყველაფერი ისევ კალაპოტი ჩადგება და ძველებურად გააგრძელებს ცხოვრებას. ცოდვებს ინანიებ, აჩარი ხარ სხვა არაფერი. ძველი დრო იყოს მე კი ვიცი, რასაც გიზამდი. ოჯახში გიკრავდი თავს პირდაპირ რეიცით. ვინ ახარ შენ? შენ ვინ ახარ? მერმიცანი ბიჭო. ახსარებისთვის ეშვაქსი ახლე? აბელ. რა მოგივიდა? რა არის ეს?
ეს რა არის? მორჩა. გათავდა ყველაფერი. ცუდად ხომ არა ხარ? მიიღეს. ყველა ჩვენ გიყურებს, ცოტა თავი შეიკავე. ბატონი პროკურორი რა სიტყვის? მე მოვითხოვ წინამდებარე საქმე ხელახლა დაუბრუნდეს ძიებას კანონიერი გზების გავლით მივიდეს სასამართლომდე და დღეიდან მას დაერქვას არავიძე ბარათელის საქმე. არავიძეს მაინც არ გავაჩერებ მიწაში. სულ ერთი ამოვთხრი. გამოვალ თუ არა ამოვთხრი. არ მინდა ვიფიქრო, რომ ქალბატონი ბარათელი ის პრიმიტიული შეგნება, ვისაც გულის სიღრმეში სჯერა, რომ მკვდრის შეურაცხყოფის უზნეო საქციელით ზნეობრივი მიზნის მიღწევა შეიძლება. შეიძლება, რადგან არავიძე მკვდარი არ არის. მას თქვენი აზრით ის ცოცხალია. დიახ, ცოცხალია. სანამ თქვენ მას იცავთ, ის ცოცხალია და განაგრძობს საზოგადოების გაღწნას. ერთის სუდით გთხოვთ მაპატიოთ. ესე იგი, თქვენ ამტკიცებთ, რომ ის ცოცხალია. დიახ. პატივცემულო მოსამართლე, პატივცემულო სასამართლოს წევრებო, პატივცემულო პროკურორო. მე დაბეჯითებით მოვითხოვ ბრალდებული ბარათელი გადაიგზავნოს სულით დაავადებულთა საავადმყოფოში გამოსაკვლევად. მე კი დაბეჯითებით გიმეორებთ. ბრალდებული რომ ჯამრთელია, ეს უკვე გამოკვლეული და დადასტურებულია სამედიცინო დასკვნით, რომელიც საქმეშია ჩაკერებული. რა სიტყვია მსაჯულები? მეც ასე ვფიქრობ. სასამართლოს წევრთა ერთსულოვანი გადაწყვეტილებით სასამართლო გადადებულია. შვიდობით ბრძანდებოდეთ. პატივცემულო სასამართლოს წევრებო. ძვირფასო საზოგადოება. მაინც ამოვთხრი. საღამო ამშვიდი ვიდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი წინ მეშლება სხვა უცნების არე იწის ცქერით დაიღალამთ მე თორნიკე არავიძე ვარ ვარლამ არავიძის შვილიშვილი რაგნებავ ჩემგან მე მოვედი პატიების სათხოვნელად. მე მაცხოვარი მე ვარ ცოტბები შეგინდათ. მე თქვენ გესროლეთ. მე მკვლელი ვარ. როუპეტურ დღეზე ვარ გაჩენილი. შენც კი უცოტველი ყმაწვილი მკვლელად გაქცე. გაზაფხულის საღამო ამშვიდი და ხეზე გადაფრინდა ჩიტი ამცინით მე ხო გიჟი ვარ გიჟი ნამდვილი გიჟი ვალმოვლე მანქანაში ჩამა საკიშეთში?
ჩაიდინე. რაჯია საქმე. ან ეს შემოვარდნა რას ნიშნავს? ან მე რაში მადანაშაულებ? თვით სასამართლო მოითხოვა მაგ ყაჩაღის საავადმყოფოში მოთავსება, მე ხომ არ მომითხოვია? გიჟის ადგილი საგიჯაჭია, შარეკილის გარდა ვინ ამოთხრით მკვდარ საფლავი? არ არის ის კალი გიჟი, არა. არ დამნაშავე არ არის. ანკელოზია. აბელ. თუ არ მოგბესდათ ესამდენი გაუთავებელი ტყუილები. როდემდე აპირებთ ამ ტყუილები თავის დამშვიდებას, როდემდე? გამაგებინე რა გინდა ჩემგან? იმ თახსინის გამო ბაბუა საფლავიდან ამოვაკლა. მინდა! ვეღარ ვიტან აქაურობას, ვეღარ უძლებ ამდენ სიცრუეს. თორნიკე დაწნარდი. დამანებე თავი. თუ არაფრის არ გწვენია და არავის არ გერიდებათ. ღონ ტკბილად იცხოვროთ. ღონ თქვენს კეთილდღეობას ნამცეცი არ მოაკლოთ და მზად ხართ. დანაშაულოდ დამნაშავედ გამოაცხადოთ. ჭკვიანი გიჟად შერაცხოთ. თუ არაფერი წმინდა არ არსებობს თქვენთვის, ნუ თუ სინდისიც არ გაწუხებთ. აი ბაბუას იგი აწუხებდა. იცი რა სტანჯავდა ბოლოს სინდისის. მაგათ მინდა გველი სიტილო. ეგონა ბუნკერში დაემალებოდა საკუთარ თავს. თორნიკე გაჩუმდი, თორნიკე. დამანებე თავი. ვერ გიტანთ. ვერავის ვერ გიტანთ. სახლი კი არა. კუბოა, კუბო! მაგათ მინდა შენი დაჭრება ან მეჭენი. აი, შენ კაცი არ ყოფილიყო. აბე! თორნიკე გამიხე გარები. გისმის? თორნიკე. გააღე. თორნიკე გამიხე გარები. თორნიკე გააღე გარები, თორნიკე. თორნიკე. გააღე გარები. გააღე თორნიკე გარები. თორნიკე. აბე! წეული მციხოს სახელი შენი აბელარავიძე. ეს რა ჩაიდინეში არა კაცო, არა ადამიანო. წეული მციხოს სული შენი და ხორცი შენი. საქმე შენი, სიცოცხლე შენი აბელარავიძე. წყალი სისხლად გექცეს და პური მიწადეს მაკის დაშიერო. ჯოჯოხეთის ცეცხლში დაიტკას გვამი შენი და ბაბა შენი ვით არ გეღირსოს მიწაში დამარხვა. რა დააშავე ჩემო ბიჭო, რისთვის დაგსაჯა გამჩედბაცე. ნუ თუ რომ გაჩნდი ამ ქვეყანაზე ესაა შენი დანაშაული. დამნაშავე ვარ შვილო, ყველანი დამნაშავენი ვართ შენს წინაშე.
მთელი ქვეყანა დამნაშავეა. რატომ გაჩნდი ამ ქვეყანაზე აფთარის მოდგმა? აბელა რა ვიცი. მამა შენი რატომ გაჩნდა? შვილი შენი. გორდაბნელდა. ერთო რა ვასროა ყველაფერი. ხვალმოხდილი წავიდა ჩვენგან ქვეყნის ერთგული შვილი. ჩინებული პიროვნება და უმციკლო ადამიანი. მისი ნათელი სახე დიდხანს დარჩება მეგობრების, თანამშრომლების და ამხნაგების ხსოვნაში. მას ახლოს იცნობდი არავითის. 15 წლის იყო ჩემზე უფროსი. 78-ის იქნებოდა ახლა. დიდი შინაარსიანი ცხოვრება გაიარა. დიდი. აი გას. დიდებული გას. რა ვიცი, ამბობენ ცოდვები მოსვენებას არ აძლევდაო. რასა გქავრა? რასა გიქონებს ეს ხალხი? ასეთი კეთილი და უცოდველი ადამიანი. მეორე არ დადიოდა დედამისის სულს. სულდების საში იყო ვის რა ვარკო. ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან მიმიყვანს? ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან არ მიმიყვანს? ეს ვარნამის ქუჩა. ეს გზა ტაძართან არ მიგიყვანს. არა? მაშ რა საჭიროა იგი? რის მაგნისია გზა თუ კი ტაძართან არ მიმიყვანს?